დღეს 22 საათზე. ოცნებამ გადაავსო ციხეები, არცად ტევა არა და დადგა ის მომენტი, როდესაც ჩემს გადაცემაში უნდა ვთქვა ეს წინადადება სოლიდარობა ირაკლი ღარიბაშვილს. ვიფიქრე რომ მაგარი პრესტუპნიკი არ მეთქი რა. და რაზე ზიხარ ბრატო ვკითხეო. მიპასუხა პირბადეზეო. უბრალო ხალხის ცხოვრება თუ კიბეა მე ბრაბუსი თავედი. რა კარგია ქალს რო ლაღი ცხოვრება. ბიუჯეტით გამდიდრება არავის შერჩება, ნინო წილოსადი გეუბნება. ეტყობა ბიძინა ჯერ იმ სახლს არ მიდგომია, კავკასიონი რო გადაჭერი და ზედ რომ წამოჭიდე. მინდა აღვნიშნოთ, რომ ამოღებულია 7 მილიონი დოლარი, ოქროს ნაკეთობები, ძვირადღირებული საათები და სხვა ადეკვატური და სენსიტიური ნივთები. მოქალაქე ღარიბაშვილი იგივე იღუ გახდათ ჩემთან დაახლოებული პირი. თავიდან ვაჩუქე ძვირიანი საათი. მერე დაუდე ტყე ბაკურიანში, წაიღე, შენი იყოს თქო. არც ისი უკადრისა და მიიფორმა. და ასე ნელ-ნელა შევიტყუე კორუფციაში და ლამაზად. შევდივართ და ეს ოთხი მძევალი თავისი ესე ბუას ტერორისტები და მთვრალები. ეი, რომელი ელარგი მოდი ამას მაგ ვერავიდან რას ვერ აიტანთ, მოგეხმარები? ცხოვრებას რთულს. ანუ დუღ ჭირს? პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია ესენსი. გერმანული დეკორატიული კოსმეტიკა და აქსესუარები ექსკლუზიურად PSP-ში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.